გამარჯობა და გილოცავ. შენ მოხდი BitCamp-ის უფასო სასწავლო კურსზე. ამ კურსში არსებული ვიდეო გაკვეთილები შენია. სულ მუდმივად არასოდეს არ ჩაიკეთება და ნებისმიერ დროს შეგიძლია გამოიყენო. მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი რამ უნდა გაითვალისწინო. სანამ სწავლას დაიწყებ, უნდა გახსოვდეს, რომ იმისთვის რომ შენს სწავლას ჰქონდეს ეფექტი და შედეგი, საჭიროა რომ ყოველ დღე ცოტა დრო გამოყო და ყოველ დღე იმუშაო საკუთარ თავზე. ერთი მნიშვნელოვანი რამეც უნდა დავამატო აქვე, რომ აი ეს, რასაც ახლა მე გეუბნები. როგორც წესი, სკოლაში ან უნივერსიტეტში უნდა გვესწავლა. ანუ სკოლას ან უნივერსიტეტს ის კი არ უნდა მოეცა ჩვენთვის, რომ რაღაცა ქართული მათემატიკა, ისტორია და ესეთი რაღაცები გვესწავლა. არამედ ის უნდა მოეცა ჩვენთვის, რომ გვესწავლა როგორ უნდა ვისწავლოთ. ანუ სწავლა როგორ უნდა მოვახერხოთ, აი ეს უნდა ესწავლებინათ ჩვენთვის და არ გვასწავლეს სამწუხაროდ. შესაბამისად, ძალიან ბევრ ადამიანს ჰგონია, რომ უბრალოდ რაღაც კურსს როცა დაესწრება, შემდეგ ამ კურსზე არსებულ მასალას დაიზეპირებს, ან რაღაცნაირად დაამახსოვრდება, მერე აი ამ კურსში განხილული საკითხების პროფესიონალი გახდება. რაც სამწუხაროდ მცდარია. და ისე ვიქმნივდივართ, რომ რეალურად სკოლაში არავინ გვასწავლა, რომ სინამდვილეში არაფრის დაზეპირება არ გვჭირდება, სინამდვილეში სულ სხვა პროცესებია საჭირო იმ ყოველდღიურად შენს ცხოვრებაში, იმისთვის რომ წარმატებით მოახერხო ნაბიჯების გადადგმა, ახალი რამის სწავლა, ნებისმიერი რამის, ეს იქნება ტექნოლოგიებში ახალი საკითხების სწავლა თუ ნებისმიერი სხვა მიმართულებით. შესაბამისად, მინდა რომ რაღაც რჩევები მოგცე, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ გაცილებით უფრო კარგად შეძლო აი ამ უფასო კურსის გამოყენება. რადგან უფასოა, არ გეგონოს, რომ ვინმეზე რამით ნაკლები, ასე ვთქვათ, ვინმეს მიერ გაკეთებულ რამით ნაკლები კურსია. ვინმეს მიერ გაკეთებულ უფასო კურსებზე, ფასიან კურსებზე რაიმეთი ნაკლებია. ეხლა რაღაცნაირად იმდენად ვღელავ, რომ ეს სიტყვების მეშლება, იმიტომ რომ ათასობით ადამიანი იენებს ჩემს სასწავლო კურსებს და ბოლო 7 წელია რეალურად აი ამ საგანმანათლებლო საქმეში ვარ და მუდმივად სულ ვცდილობ, რომ ადამიანებს ვაჩვენო რა არის ის, რაც მათ წარმატების გზაზე დააენებს. და ხშირ შემთხვევაში აი ყველაზე მეტად რაც მიჭირს ხოლმე, რომ აი იმ სკოლიდან მიღებულ და უნივერსიტეტებიდან მიღებულ ტრამვებზე სწორი, ასე ვთქვათ, პასუხის გაცემა ძალიან მიჭირს, იმიტომ რომ ადამიანებს როგორც წესი საკუთარი თავის რწმენა აქვთ ხოლმე დაკარგული, იმდენად არაფერს არ გვასწავლიან მოკლედ ამ სასწავლო დაწესებულებებში, რომ ხო, ძალიან ბევრ ადამიანს საკუთარი თავის რწმენა ეკარგება და არასწორი მიდგომებით აბა მოდი ვცადო, კაი თუ არ გამოვა და ასე შემდეგ. რამდენიმე რჩევას გაგიზიარებ მოკლედ იმისთვის, რომ ეს გადავაზღვიოთ. პირველი არის, რაც გითხარი, ყოველდღიური ჩართულობა, აი თუნდაც შეიძლება არ გქონდეს 2 და 3 საათი რომელიმე დღეს, ხო? არ არის პრობლემა. ნახევარი საათი მაინც გამონახე. ის ნახევარი საათი თუ არ გაქვს, 15 წუთი მაინც გამონახე და რამე ერთ ვიდეო გაკვეთილს უყურე. ანუ არ ჩათვალო, რომ იმ დღეს რაღაცა თუ ძალიან ცოტა დრო გაქვს, ის დრო არაფერს არ ნიშნავს და მოდი ხვალ უფრო მეტს გავაკეთებ, ეგრე არ მოიქცე. ეცადე მაქსიმალურად ეცადე, რომ იმ დღეს ცოტა მაინც 15 წუთი მაინც თუ გაქვს დაუთმები. ეს რეალურად შენი გონება ასე მუშაობს, რომ ყოველდღიურად ერთი და იგივე, ასე ვთქვათ, ბილიკს თუ აანთებ შენს ნეირონებში, ამ შემთხვევაში მუდმივად მყარდება ცოდნა, მაგრამ თუ
რომელიმე დღეს ჩააგდებ, მუდმივად ეს დავიწყების პროცესი იწყება მუდმივად და შენ აი ამ პროცესში რეალურად კარგავ ძალიან ბევრს. და თქვა რავი, 5 დღე თუ იმეცადინე და მე ერთი დღე ჩააგდე, შეიძლება რავი, მესამედი ან მეორედიც და ნახევარიც კი ან შეიძლება მეტიც დაგეკარგოს რა. შენ გეგონოს რომ იცი, მაგრამ სინამდვილეში აღმოჩნდეს რომ ძალიან ბევრი რაღაც არ იცი. ამიტომ ყოველდღიურობა ძალიან მნიშვნელოვანია. მეორე ასევე მნიშვნელოვანი საკითხი არის ინტერვალები სამუშაო პროცესში. აი მაგალითად თუ დაგეგმილი გაქვს რომ 1 ან 2 საათი უნდა დაждდე და რომელიმე ჩვენი კურსებიდან უნდა იმეცადინო, ხო? გამოავიდ რომ 25 წუთი დაინიშნე. 25 წუთი ფოკუსირებული მუშაობის შემდეგ გაჩერდი. ეს არ აქვს მნიშვნელობა ვიდეოს უყურებ, კოდს წერ თუ რას აკეთებ. 25 წუთი მუშაობის შემდეგ გაჩერდი და დაელოდე 5-10 წუთი დაისვენე. მე მესმის რომ შეიძლება ვფიქრობდე რომ აი 25 წუთი რა არის 1 საათი, 2, 3 საათით 10 საათით შემიძლია მიმუშავია ამდენი, ხო? არა. შენ თუ გინდა რომ ეფექტური იყოს, თუნდაც 10 საათი გქონდეს, თუნდაც 2 საათი, თუნდაც არ აქვს მნიშვნელობა რამდენი დრო გაქვს. თუ გინდა რომ ეფექტური იყოს, 25 წუთი ფოკუსირებული მუშაობის შემდეგ გაჩერდი. და დააგვირდი სიტუაციას. საერთოდ სხვა რამეზე გადაერთე იმ წუთას, რაიმეთი გაერთე, რამე ვიდეოს უყურე, რამე წაიკითხე, უბრალოდ ფეხით გაიარე, არ აქვს მნიშვნელობა და 5-10 წუთის მერე დაუბრუნდი ისევ. ისევ 25 წუთი, მერე ისევ 5-10 წუთი შეისვენე. ასე დახარჯული დრო გაცილებით ეფექტური იქნება და გაცილებით უფრო უკეთი სწავლი, ვიდრე ოდესმე რაიმე გისწავლია. მესამე, არასოდეს ეცადო რაიმეს დაზეპირება. არასოდეს არაფერი დაიზეპირო. პროგრამისტების მთავარი იარაღი და მთავარი სიძლიერე და ზოგადად ტექნოლოგიების სფეროში, ალბათ სხვა ნებისმიერ სფეროშიც არ მხოლოდ ამ სფეროში. მთავარი სიძლიერე ის კი არ არის, რომ რაღაცები ზეპირად იციან. არამედ მთავარი სიძლიერე და მთავარი უნარი არის ის, რომ შეუძლიათ ისეთი რაღაცეების გარკვევა, რაც არ იციან. ანუ მთავარი უნარი ჩემი ის კი არ არის, რომ რაღაც პროგრამირების ენები ზეპირად ვიცი. არამედ მე რომ რაღაც დავალებას მივიღებ, იმის მიუხედავად რომ შეიძლება საერთოდ არ ვიცოდე ეს დავალება როგორ კეთდება, შემიძლია გავარკვიო, მოვიკვლიო, ვისწავლო. ან შეიძლება 50% ვიცოდე როგორ კეთდება და 50% არ ვიცოდე. ისევ იმ დანარჩენი 50%-ისთვის შემიძლია გავარკვიო, მოვიკვლიო, ვისწავლო და გავაკეთო. და პრაქტიკაშიც ავსახო ეს ყველაფერი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი უნარია და უნდა იმუშაო აი ამ უნარის განვითარებაზე. აი ეს სამი რაღაც, რაც ახლა მე შენ მოგეცი. აი ეს სამი რჩევა. თუ გაითვალისწინებ ამ სამ რჩევას, 90% სხვა სტუდენტების 90% სტუდენტებზე მეტ შედეგს დადებ. 90%-ზე. თუმცა აქ არ მთავრდება ყველაფერი. გაცილებით მეტი ასე ვთქვათ, საინტერესო და სასარგებლო ხრიკები, მიდგომები, სამეცნიერო კვლევები არსებობს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ მუშაობს შენი გონება და როგორ უნდა მოახერხო ეფექტურად სწავლა. სწორედ ამისთვის, რომ აი ეს ინფორმაცია შენთვის მომეწოდებინა, რომ შემემზადებინე, ასე ვთქვათ, შენი კარიერისთვის, ცალკე ვაკეთებ ტრენინგს, რომელზე მოხვედრაც არც ისე, ასე ვთქვათ, მარტივია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი სურს, როგორც გითხარი, სკოლაში და უნივერსიტეტში, როგორც შენ არ გასწავლეს, როგორ უნდა ისწავლო, ისე აი მარტო შენ კი არ გაქვს ეგ პრობლემა, შენ არ ჩათვალო, რომ რაღაცა შენ გაქვს ნაკლი, რომელიც და არ იცი უბრალოდ რომ როგორ ისწავლო, არა. 90%-ზე მეტს იგივე ნაკლი აქვს, მეც იგივე ნაკლი მქონდა, თუ ეს ნაკლია. და მე ძალიან ბევრი წვალების შედეგად მივხვდი რა პრობლემები იყო და მე ვისწავლე, გავარჩიე, უამრავი სამეცნიერო ნაშრომი წავიკითხე, სხვა წიგნები წავიკითხე, რომ
ვისწავლე როგორ სწავლობს ადამიანის გონება. და ამაში ამის გამოყენებით გავამზადე ტრენინგი. ამ ტრენინგზე ვისწავლით როგორ უნდა ისწავლო, გაცილებით უფრო ვრცლად, ამას პლუს დამატებით ვისწავლით როგორ შეგვიძლია რომ მოვემზადოთ პროგრამირების ზოგადად კარიერისთვის, ტექნოლოგიების კარიერისთვის. უფასო რესურსებით, უფასო სხვადასხვა წიგნები იქნება ეს თუ ვიდეოები იქნება ეს თუ სასწავლო პლატფორმები არსებობს, მთელი პლატფორმები არსებობს სრულიად უფასო. რომელზეც შეგიძლია შეხვიდე და სერტიფიკატებიც აიღო და მოკლედ ძალიან ფანტასტიკური ინფორმაციაა ინტერნეტში და ინფორმაციის ზღვა არის და საუკეთესოები მაქვს მოკლედ შეგროვებული, რომელიც პირდაპირ ძალიან ეფექტურ გზაზე დაგაყენებს პროგრამირების მიმართულებით. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ამ ტრენინგზე ერთი დღე დაეთმობა მთლიანად ხელოვნურ ინტელექტს. ხელოვნური ინტელექტის გამოყენებას. მის ხელოვნური ინტელექტით პროგრამების წერას და ზოგადად AI ინჟინერიას. ამ მიმართულებით როგორ უნდა განვითარდე, რა უნდა გააკეთო და ასე შემდეგ. ასევე ერთი დიდი, ასე ვთქვათ, თავი ერთი დღე დაეთმობა დასაქმებას. როგორ უნდა გავაკეთოთ, რომ მიმზიდველი გავხდეთ დამსაქმებლებისთვის. აი ამ საკითხებში, ასე ვთქვათ, მოგამზადებ და შეგამზადებ. ზოგადად აი ეს ტრენინგი 4-5 დღისგან შედგება, 1 თვის განმავლობაში შაბათობით ტარდება და შეგიძლია რომელიმე, ასე ვთქვათ, ნაკადს შემოუერთდე, არ ვიცი ზუსტად ახლა როდის უყურებ ამ ვიდეოს, მაგრამ Facebook-ზე რომ მოგწერო, გეტყვით ზუსტად შემდეგი ნაკადი, უახლოესი ნაკადი, როდის იწყება და ჩაგწერთ აქ. რაღაც ფასი ექნება, გვაქვს ხოლმე ფასდაკლებებიც, მაგრამ დაახლოებით რამდენიმე 1000 ლარის ღირებულების ინფორმაცია უნდა მოგაწოდოთ, ინფორმაცია, რესურსები, წიგნები, კურსები, უამრავი რაღაც სრულიად უფასოდ უნდა მოგაწოდოთ ეს ყველაფერი. ამიტომ თვითონ ტრენინგს რაღაც ფასი ექნება. არა ამ კურსს ახლა რომლის საუბრებლადაც შემოხვედი. ეს კურსი უფასოა მთლიანად და არასოდეს ფასიანი არ გახდება. და სულ შეგიძლია გამოიყენო. მაგრამ აი რომ ეფექტურად ისწავლო ეს ყველაფერი, მოემზადო, მართლა შეიქმნა ის ფუნდამენტი, რაც აი სკოლაში გამოგაცალეს ფაქტობრივად. აი ეს ტრენინგი შეიძლება იყოს ფასიანი, მაგრამ აი მიზერული ფასი ღირს, აი დამიჯერე მოგეწონება ესეთი ფასი იქნება, ფასები იცვლება ხოლმე და ზუსტად ახლა ამ ვიდეოში ვერ ვამბობ რა ფასი იქნება, მაგრამ რომ მოგწერ მაშინ იმ კონკრეტულ იმ კვირაში რა ფასი აქვს გეტყვით და დარწმუნებული ვარ რომ მოგეწონება და შემოგვიერთდები და გახდები რეალურად იმ ადამიანების ჯგუფის წევრი, ვისაც გადაწყვეტილი აქვს რომ მორჩა ანუ დავანებოთ ამ საბჭოთა სკოლას თავი, მორჩა დავანებოთ ყველაფერს თავი, თანამედროვე ადამიანს რაც სჭირდება, ის უნდა ისწავლო, ის უნდა ვისწავლოთ ყველამ და რეალურად ის რაც აი მართლა გამოგვაცალეს ფეხქვეშ მიწა თავის დროზე, ეხლა ჩვენ თვითონვე უნდა შევქმნათ ეს საფუძველი და აი ამ საფუძველის შექმნაში დავეხმარები ამ 1 თვის განმავლობაში. შეგიძლია რომ უკვე დამოუკიდებლად გააგრძელო სწავლა, განათლება ტექნოლოგიების სამყაროში, მაგრამ თუ მოგინდება არა მხოლოდ ტექნოლოგიების, არამედ ნებისმიერი მიმართულებით. იმისათვის რომ ამ ტრენინგზე მოხვედრა შეძლო, უბრალოდ Facebook-ის Bitcamp-ის Facebook-ის page-ზე უნდა მოგწერო. ამ ვიდეოს ქვეშაც დავლინკავ ბმულს, საიდან შეგიძლია რომ მოგწერო და ხო, ანუ რეალურად სანამ ამ კურსს დაიწყებ, პირველ რიგში გირჩევ რომ დაჯავშნო ადგილი პირდაპირ იმ ტრენინგზე და მოდი ერთად მოვახერხოთ რომ აი ამ კურსის დაწყება, აი ამ უფასო კურსის, რომელსაც ახლა აქ მოხდი, იმიტომ რომ ეს უფასო კურსი დაგეწყო, სანამ ამას დაიწყებ, რეალურად მზად იყო იმისთვის, რაც არის მართლა საჭირო, რომ წარმატებით მოახერხო ამ კურსის დაძლევა. მარტო ჩვენი კურსი კი არა, ზოგადად ნებისმიერ რამის სწავლას სჭირდება ის მიდგომები, რაც უბრალოდ არ ვიცით ხოლმე და დარწმუნებული ვარ, უამრავი რაღაც დაგიწყია და მე რაღაცა იმის გამო რომ არ იცოდი შენი გონება როგორ მუშაობს, მას თავი ჩაგითვლე რომ აუ ზარმაციო, რა უმეზარება, ესა და მიგიტოვებია. სინამდვილეში
სულ სხვაგან არის პრობლემა და აი გაოცდები ისეთ რაღაცებს გასწავლი, რომ თუ იმ რაღაცებს თუ შეასრულებ ყოველდღიურად საკუთარ თავზე მუშაობის იმ ტექნიკებს ისწავლი, ძალიან მაგარ შედეგებზე გახვალ რა. საკუთარ თავზე რო გამოვცადი და მე ჩემს სტუდენტებზე რო ვცდი ყოველ წელს, უკვე ბოლო 7 წელია აღფრთოვანებული ვარ და აღფრთოვანებულები არიან ის ჩემი სტუდენტებიც და YouTube-ზე და სხვაგან ნახავთ კომენტარებს, ზოგადად რა ხდება ჩემი ვიდეოების ქვეშ და მოკლედ მინდა რომ აი ეს წინასწარ სწორად შეგამზადოთ ამისთვის. ასე რომ შემოგვიერთდით ტრენინგზე ისწავლო, როგორ ისწავლო. აბა წარმატებები.